ეს თბილისის სატრანსპორტო არტერია. დედაქალაქის მარჯვენა და მარცხენა სანაპიროსკენ მოძრავი ავტომობილები თავს აქ იყრიან. დღეში ორჯერ ქალაქის სატრანსპორტო კვანძი პარალიზებულია. ორი წლის წინ მოძრაობის განტვირთვის მიზნით დაწყებული ესტაკადის მშენებლობას დასასრული არ უჩანს. 3-4 კილომეტრიან ესტაკადას ერთდროულად 200-მდე მუშა აშენებს. მერიამ მასშტაბური პროექტის მესამეჯერ გადაკეთება დაიწყო. ოდი ჯუტი მოსახლეობის ამ თუთაის შეფერხებისათვის, მაგრამ მოვადრო შვილები შვილთაშვილები მალობა გადაერთიან ჩვენს მასში. ქაოსში ჩაკარგული ინფრასტრუქტურის გამო ფეხით მოსიარულეთათვის ქუჩაზე გადასვლა ფაქტობრივად შეუძლებელია. ძღოლებს პიკი საათის დროს, საცობებში დგომა საათობით უწევთ. შენებარე ესტაკადის გარშემო კი მომსახურეობის ობიექტები წაგებაზე მუშაობენ. ძალიან გვიჭირს მოძრაობა, აი რაც დაიწყეს, აი გზების გაკეთება, რა ვიცი, ესტაკადების, ძალიან გვიჭირს, აი თუ მჭირდებოდა სიტყვაზე გადაადგილების 15 წუთი, ეხლა მიწევს ერთი 9:30 საათი და 40 წუთი. იქნება პრობლემები და აქ რაც მუშაობს ორგანიზაციებია თუ მოიგებია ყველა შეფერხებითა. გადასახადი ხარჯი იგივეა, შემოსავალი ნახერდება და უფრო ნაკლებიცაა. ამ ესტაკადის მშენებლობა გეგმის მიხედვით ოქტომბერში უნდა დასრულდეს, თუმცა მუშებს კინის მთავარი კონსტრუქცია უკვე შემოაყდათ. მას საქართველოში ერთადერთი კომპანია ბურჯია წარმოებს და ის უკვე სახელმწიფოს რამოდენიმე ხანია დაყადაღებული აქვს. კომპანია ელიტა ბურჯი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის კუთვნილებაა, ესტაკადის მშენებლობაში თავიდანვე ჩართული იყო. მას შემდეგ, რაც ივანიშვილი ხელისუფლების მთავარი ოპონენტი გახდა, მშენებლობა წინასაარჩევნოდ ინფრასტრუქტურულთან ერთად პოლიტიკურ მნიშვნელობას იძენს.